Tina Sarcheno Tsieps Heleba, Gerarda Trevula, Tumsa Coalitia, Shukweda, it's Kosebis, Formireba, Sabdak, what Abis Hadanats Elebaze, Saubari, Hamas Mechia or Matqua Kushindrom, and Hakalibat rating Gul Partiers, Parliamentary, Pevri Adgili, Arunda Conde, Cartulios Nebis, Political Mam, Divan Maki Sarcheno Sis, Kada Halisebis, Ta, Ahalisahebis, Mozebis, Outsilable Baze, Saubra. Beka Paturashvili gvertveba akhla pirdapir eterši. Beka, shen esaubre respublikelebs, ras ambobe isini am qualaferze, gadanatsilebaze kvotebis da asebi akhali sakhebis mozdiebaze partiaši. Tiatornik, როგორც რესპუბლიკურ პარტიაში ამბობენ, სიების ფორმირების კვოტების გადანაწილების შესახებ გაკეთებული ცალკეული დეპუტატების მხრიდან გაკეთებული განცხადებები შესაძლოა რომ ჩავთვალოთ მხოლოდ სუბიექტურ მოსაზრებებად და ამ საკითხებზე მოლაპარაკებები პოლიტიკურ ლიდერებს შორის პარტიებიდან ჯერჯერობით არ დაწყებულათ და სწორედაც რესპუბლიკური პარტიის ლიდერები ამბობენ რომ აუცილებელია დროულად დაიწყოს ამ ტიპის მოლაპარაკებები, რადგან არჩევნები უკვე ახლოვდება, ამასთან რესპუბლიკურ პარტიაში ფიქრობენ რომ კვოტების გადანაწილების შესახებ შეთანხმებები და წესების განსაზღვრა გაკეთებული განცხადებების შემდეგ კიდევ უფრო დაჩქარდება და ეს მისასალმებელია. Siebis ფორმირებაზე მაჟორიტარების კანდიდატებზე პარტიების კვოტებზე საერთო კოალიციურ სიაში ამ ყველაფერზე საუბარი ამ ყველაფერზე სასაუბრო და მოლაპარაკებებისთვის უფრო მოცული იქნებიან პარტიის ხელმძღვანელი პირები პარტიის თანამდებობის პირები ან მათ მიერ უფლებამოსილი პირები ეს მოლაპარაკებები არ დაწყებულა მომავალი არჩევნების შემდეგ კოალიციის რიგებში ნაკლები იქნება მომღერლები, სპორტსმენები და მეტი აქცენტი გაკეთდება სხვადასხვა სფეროებიდან პროფესიონალი ადამიანების მოძიებაზე. Პარტიის რიგების გადახალისების აუცილებლობაზე საუბრობენ კოალიციის პოლიტიკური ლიდერები, როგორც პოლიტიკურმა მდივანმა განაცხადა, სწორედ ახალი სახეების მოძიებაზე გააკეთებენ ისინი აქცენტს და ამ მიმართულებით მუშაობა არის უკვე დაწყებული. ძალიან აქტიურად მუშაობთ იმისათვის, რომ მოვიზიდოთ ახალი სახეები ჩვენ პარტიაში, მათ შორის საპარლამენტო არჩევნებისთვისაც. ეს იყო დაანონსებული და ამ მიმართულებით მუშაობა გრძელდება, ამის გახმოვანება მოხდა მხოლოდ და მხოლოდ კიდევ ერთხელ. რაც ეხება კოალიციურ მუშაობას, კოალიციურ მუშაობა წარიმართება კონსტრუქციულ რეჟიმში და ამ რეჟიმში განვაგრძობთ ჩვენს საქმიანობას, ვერ ხედავ ვერავითარ საფუძველს იმისათვის, რომ ამ თანამშრომლობას საფრთხე შეექმნეს. Როგორც ქართულ ოცნებაში, ასევე რესპუბლიკურ პარტიაში გამორიცხავენ მოსაზრებას, რომ კოალიცია შესაძლოა ემუქრებოდეს რღვევა და ცალკეულ ჯგუფებად დაყოფა, რესპუბლიკურ პარტიაში დღესაც აღნიშნეს, რომ პირიქით 2016 წელს არსებობს მოსაზრება, რომ უფრო მეტად უნდა განვითარდეს კოალიციაში პარტიებს შორის თანამშრომლობა და სწორედ ამ მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა და ხუთი პარტიისგან შემდგარი კოალიცია კვლავ განაგრძობს ამ რეჟიმში მუშაობას მომავალი არჩევნებისთვის.